რუსთავში გამწვანების აქცია გამართა. ფალიაშვილის ქუჩაზე 200 ძირი ხე-მცენარე დაირგო. აქციაში ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები, რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი და ეკოაქტივისტები მონაწილეობდნენ. მათთან ერთად რუსთავში გამწვანების უკვე მეორე აქცია მოეწყო. ძალიან მიხარია, რომ მონაწილეობას ვიღებ ამ ტიპის აქციაში. დარწმუნებული ვარ, რომ გაგრძელდება რუსთავში კიდევ უფრო მასშტაბური გამწვანებით სამუშაოები და ასევე ვთხოვ ყველას, რომ ჩაერთონ და დაგვეხმარონ იმაში, რომ ჩვენი ქალაქი გახდეს კიდევ უფრო მწვანე, ეკოლოგიურად სუფთა და უფრო ლამაზი. სამოქალაქო აქტივისტების მიერ დაფუძნებულმა ეკოლოგიურმა რუსთავმა, ეკორუსთავმა შექმნა ერთ-ერთი კიდევ რეკრეაციული ადგილი, სადაც მოხდა დაახლოებით 200 ენერგიის განთავსება ამ ადგილზე და რა თქმა უნდა მოვლა პატრონობას თავის თავზე იღებს მუნიციპალიტეტის სერვისი.